ჩვენ ავდგებით და წავართ აქედან რა. რა პრობლემა? აი ახლა კარტოფილი იქედან ჩამოსატანი გვაქვს. უნდა ავიყვანოთ სამხედიანი აუცილებლად. თუ სამხედიანი არ არის, მაღლიდან ვერ გადმოდის მან მაგზაზე. იქ ხიდი არ არის. წყალი მღრევა ყოველთვის პატარა მანქანას წყალში ვერ გამოიყვან. ძალაუნებურა ხიდის იქით უნდა დატოვო. იქედან თუ რამეს მოიტან, ხელით უნდა ამოზიდო. აი ეს ხიდის გაკეთება ხო შეიძლება მანდა რა. ახალგაზრდა, ნუ არავინ აღარ არის. ბოლოს 15 წლის წინ დატოვეს ჩემო ბიძაშვილებმა. ეს 15 წლის წინ აქ სკოლაც არსებობდა დაწყებით კლასები, მაგრამ დღეს უკვე რთული აქ ახალგაზრდისთვის პერსპექტივა არ არის. ინტერნეტიზაცია ბევრ რამე შეცვლის საერთოდ. ხელისუფლების მხრიდან ამაზე არ ყოფილა საუბარი და უფრო საინტერესოა ის, რომ ხელისუფლებას წარმოდგენაც არ აქვს. მე მგონი, რომ სოფელი ხონერ უკაზე არსებობს და ყველაზე მეტი მუდმივი მაცხოვრებელი ყავს, მითუმეტეს არის საზღვრის პირა სოფელი და ეს სოფელი ამაგრებს რეალურად ხევსურეთს, ანუ აქიდან იწყება ხევსურეთი. ისევი ჩრდილოეთ კავკასიის ვეინახების ერთ-ერთი შტო არის. მე-19 საუკუნის 30-იანი წლებიდან იწყება მათი შემოჟონვა საქართველოს ტერიტორიაზე. ამ განაპირობა მე-19 საუკუნის კერძოდ 30-იანი წლებიდან რუსეთის აგრესიის აქტიურობამ კავკასიაში. ეს პროცესი მიმდინარეობდა მთელი საუკუნის განმავლობაში. თებიდან გაჩამოსახლებული თარეშითა და თავდას შერეული ოჯახებისადმი ნეგატიურ განწყობილებამ განაპირობა, რომ ჩვენ შემოინახეთ ჩვენი ეთნოკულტურაც, ჩვენი მენტალიტეტიც და ასე ვთქვათ, არ მოხდა გათქვება, არ მოხდა ასიმილაცია. დაუშვათ ქალიშვილი, რომ გათხოვდეს ქართველებში ხომ, ის უკვე აღარ არის ქრისტე, მისი ბავშვებიც უკვე ქრისტები არ არიან. აქ ისლამმა გარკვეული როლი შეასრულა. წამყვანის თუ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ისლამი კრძალავს მუსლიმი ქალის გათხოვებას
არა მუსლიმზე. სერია, ეგა სერია, როგორა სერია იცი? კაცი ქალს არ დაემსგავსოს, არც ქალი კაცს დაემსგავსოს. უშილით თქვენ შვილებს რომ დახატონ დაუშვათ ქათამი ცხვარი იმ ღერონი ცეკვა და შეზღუდვაც არის მასწავლებლები როგორც ამობენ რაღაცა სიცარიელია რა იმაში მაგ სიმღერაშიც და მაგ იმაში რა საერთოდ ადამიანი ინა მუსლიმანი იყოს გინა ქრისტიანი ღმერთი უნდა სანდეს მე არ ვიძახი რომ რაღაცა ვინც ღერის ღმერთი აწამს საერთოდ იმას ვიძახი რომ ჯობია რომ სკოლაშიც სადაც მუსლიმანები ცხოვრობენ, მუსლიმანური რელიგია ასწავლონ. სადაც ქრისტიანები არ ქრისტიანული, თავიანთი რა როგორ ვთქვა. აი თავსაბურავი, თავალი დახორვა რო სკოლაში გრძალავდა და მაგრამ ღმერთის წყალობით ამ ბოლო დროს უკვე განიმოხდა ესეთი პრობლემა. ანუ სკოლაში ჯაბით რა და ბავშვები პრობლემა აღარ არის. ადრე იყო. ადრე იყო ესეთი. უნდაია რომ ბავშვებმა სკოლაში ხიჯაბით და ხიჯაბი თვალები რომ მოჩანდეს ისე არ გამოვა ჩვეულებრივი თავსაბური ოქონდეს უკეთესი არის ეგ საერთოდ ყველა ქალს უხდება თავსაბური როცა ძალდატანებით ხდება ოჯახის სხვა წევრების მხრიდან ხიჯაბის დაფარების დავალდებულება ქალისთვის ეგ ოჯახის თავიანთ ოჯახური პრობლემა არის მაგაზია ძალადობა და ის არ გამოს არ არის ერთ ორჯერ იყოს მშობელი უჯებს შობელს დაიფარა თვითონაც თვითონ დაიფარა მაშინ პირიქით არის შემთხვევა რომ შობელი უბრძალავს მაგ დაფარებას არის ხომ ეგ შემთხვევაზე ქალი რამდენად თანასწორია მამაკაცთან თქვენთან ქალი მეორე რიგში დგას ქალი ან თანასწორიობას არ აღიარებს თანასწორობაც ახლა გააჩნია როგორი თანასწორობა იქნება მაგრამ საერთოდ ოჯახში კაცი არის პირველი საფეხურზე მამაკაცია საერთესი მუსლიმანობაში ეგრეა თქვა ქრისტიანობაში ეგრე არის და უნდა იყოს არა საწერია რომ ის ქრისტიანობაში რომ კაცი არის ოჯახის თავი ოჯახში ხარ კაცი დია ხავიო ქალი რო გეტყვის ადი გაიქეცის გააკეთე გამოიქეცის გააკეთე უკვე მამაკაც კი ის ქალი გამოდის პირველი მამაკაცო იტყვის ქალს რომ წადი ეს გაიქეცი გამოიქეცი ეს ვალდებული კი კი ეს ქალი ვალდებულია იმაზე რომ მაღლა საფეხურზე მაღლა დგას. რატომ? ესეც, მაგრამ ეს არნიშნოს, რომ განსხვავებულ საფეხურზე უნდა იყოს. კი, კი, მაგრამ საერთოდ კაცი წინ დგას, მაღლა დგას. ალა როგორც ასეთი მე ორი წელია რაც შემთხვევით მოხდა ტურისტების მიღება და
დრო მივიღე ტურისტები, ვიფიქრე რომ რატომაც არა, მე შემიძლია რომ ავაწყო ეს ბიზნესი, მე შემიძლია მივყვე ამ საქმიანობას და ორი წელია რაც ვიღებ ჩემ ოჯახში ტურისტებს, თავაზობ ჩემს ნატურალურ პროდუქტს შეძლების დაგვარად და უკვე მესამე წელი დაიწყო და კიდევ ვაპირებ გაფართოვებას, რა თქმა უნდა. დღესდღეობით შემიძლია რომ მივიღო 8-10 ადამიანი. ქალი ძალიან დიდ როლს თამაშობს როგორც ოჯახში, ისე რა თქმა უნდა გარეთაც. შევცვლიდი რას, შევცვლიდი იმას, რომ ჩემი შვილები ყოფილიყვნენ ჩემს გვერდით, მეც არაფერს არ ვისურვებდი. არავის არ თქვია, რომ თქვენ წადით სირიის ომში. რელიგიას შეეწყვით. მარშა ყოლა ხოვანე ნადი ქაკა. ნე ყვე ყალ ხრბა ხავანე ნადი ქაკა. ვაგჭაღდეშ ხოთურიუ თურფალჩუ ჰასინა. სოიალ ხურ იაცრონა სეიდენი დოჰა. ასხალათინა ველე ნი ახდენი რა ير დუნია ვილა იუხინა ერჯინა ير ჰუსამა ელა რეზაიუ რეზაიუ ბოდელა ხონა ლასელმა მომიტანა ჩანთა და არ ვიციო საწავიდაო. საღამომდე დაველოდე, საღამოზე რო 9 საათი იქნებოდა, მაშინ უკვე ნათესავებში, ახლობლებში ყველგან ვიკითხეთ. არ ვიცი თუ არ გვინახიაო. ბოლოს რო უკვე ვსიო ყველა იმიდან ისა მოგვეწურა, მაშინ მივედით საპატრულოში და ხოვეთ დახმარება. სკოლაში წავიდნენ ბავშვები, აღარ დაბრუნდნენ. მაგათმა კიდე კომპიუტერში ამოაგდეს, რომ საზღვარი გადალახეს ამა და ამ საათსეო. სამალიოტითა გაფრინდნენო ამა და ამ საათსეო. მეორე დილით ვაცაბით მოგწერეს, რომ აქა ვართო, კარგად ვართო, არინერულოთო, თურქეთში ვართო. კარგი ბავშვი იყო, კარგად სწავლობდა, ინტერესი ჰქონდა სწავლაზე. ჩაბარებას აპირებდა, 13:60 ჩააბარა, ექსტერნებზეც გავიდა. თანხაც შევიტანე, საგნებიც იქნებოდა ფასოზე მოხდესო, ეროვნულზეც უნდა გავიდეო, იძახდა. არასოდეს სახში არ უთქვია, რომ ან წასვლა მინდა, ან სურვილი მაქვს, წავიდოდი რაღაცა. უთქმელი ბავშვი იყო ძალიან. პასპორტით მიუციათ თანხობის გარეშე და არც ვიცოდი პირობდობა რო აუღია. რამე ცოტა რამე რო გაგვეგო. საერთოდ აეროპორტი საერთოდ არც ის
მან თუ გამცილებელი არ ახავს, როგორ მივიდოდა ა რეგისტრაციას, როგორ გაივიდა. ეგ რო წავიდა მეორე დღეს ბავშვები და პედაგოგები ჩვენთან რომ მოვიდნენ, მე გვითხრეს ამ ბოლო დროს ასდენ დაობავში სკოლაში და მანვე ახლოს არის მეჩეთი, იმ მეჩეთში დადიოდა. ომალოს მეჩეთი. ადრე აქ უულია და მე мама რო უშლი და რახან ვაჰაბისტები მანტარიან, мама რო უშლი და იქ დადიოდა ალბათ სკოლაში მიდიოდა იქიდან იმ მეჩეთში დადიოდა. ისის გადმოცემით ვიცით ჩვენ არაფერი არ ვიცოდით მაგის შემდეგ. ერთადერთი გადმოცემით ის ვიცი ატყუებენ და უწამლავენ ტვინს და ეგრე მიყავთ. ვითომ იქ თუ დაიღუპები 64-ში მოხდებითო ეს პირველად არც პირველად არის მომხდარი და არც საბოლოო არის. ამის შემდეგ იცით რამდენი კიდე და რამდენ ბავშვებს მაგის ხნისები, მაგის ტოლებიც ბევრებს აუღიათ პასპორტები. იმ თავრობას ის მაინც გააკეთონ, რომ არ გაატარონ უწლოვანი ბავშვი, მაინც არ გაატარონ, არც მშობლების თანხმობის გარეშე პასპორტებსაც ნუ გასცემენ. გააკეთონ ის მაინც რასაც შეესწრებენ, ისინი ფულებს იღებენ და აგზავნიან. თავრობა თუ იმათში არ არიან იმათთან შეკრულები, აბა აეროპორტში როგორ გაატარებ უწლოვან ბავშვს? წაყვანილები არიან სკოლაში წასული ბავშვები, სახლში არ დაბრუნდნენ, თვითონ არ წავიდნენ აეროპორტში, საერთოდ არც იციან. ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი, ხოდა ფიქსირებული იქნება იმ აეროპორტში, კამერებია, როგორ აიღეს ბილეთები, როგორ შევიდნენ, როგორ ხდებოდნენ. გვაინტერესებს ვინ ყავდათ გვერდზე, ამოიღონ მთავრობამ, თუ არის მთავრობა, თუ კი მთავრობა ქვია ამას, უჟი მეოთხე დღე, დღეს მეხუთე დღე, არ მოსულან, არ უკითხეთ, სიტუაციაში არ გარკვეულან, აუცილებლად მოვიდნენ მაშინ, როცა სიტუაცია უმართავი გახდება. იმ ბავშვის მშობლები, თუ ამათ არ არის, ჩვენ თვითონ გამოვიძიებთ, ნახავთ იმ წამყვანსაც, ნახავთ გამცილებასაც, ვიპოვით და მე უჟე სიტუაცია მაშინ ძალიან ცუდი გახდება, უმართავი გახდება, სისხლი დაიღრება და აუცილებლად მაშინ მოვიდა, მაშინ მოვიდნენ ეს თავრობის წარმომადგენლები და პოლიციის წარმომადგენლები. თვით ქგანყოფილიდან და ჩვენი პატრულიდანაც არავინ არ მოსულა, არავინ არ დაინტერესებულა რა ხდება, როდის წაი. ვინ აკვალ, ვინ ხედავს ჩვენ აქ კაცს? მე თვითონაც აი თელავში ცხოვრობ, ამოსული ვარ, ბიძა ვარ, კაცო, ერთსაც და მეორისაც, კაცო, ბავშვებისაც. მე წუხდე, მე შვიდი შვილის мама ვარ, კაცო, ხვალე ჩემი შვილი რო წაიყონ, მე რა უნდა გავაკეთო, კაცო? ცოდო არალი ის დედა, კაცო, ერთადაც ერთადერთი ბიჭი ხავს იმ შობლებსა, კაცო. ხვალე ჩემსაც აიყვანეს, ზეკ იმისაც აიყვანე, კაცო, რა არის, რა ხდება ბოლო-ბოლო, კაცო? და რო წაიყვანეს, მითხრეს, რომ სანამ წავიდო და სანამ სამი თვე შესრულდება, მანამდე გამოუშვებდო, ან რომ წამოვალო და სანამ სამი თვე შესრულდებოდა, ერთი კვირა აქ და რო დაუკავშირდით და ვუთხარით, რომ არ ჩამოდიხარ მეთქი და რეაქტივი ატკაცი დაარტყა, მე რო აქედან გამოსვლა დავაპირო, ნუ ცოტხალს არ გამოვიშვებენო აქედანო. ძლივს გავზადე ჩვენ. ლივს ვიშრომეთ, მაგისტვინ ვიწვალეთ, ვაწმებდით და ამდენ ხანს ეხლა ჩვენ გავზარდოთ და სასიკვდილოდ ვიღაცებმა რომ გააპაროს და რომ წაიყვანოს ბავშვები, მე ეს სწორი საქციელი არც არის. ატყუებენ, ისეთ იმეებს აკეთებენ, რომ მაატყუილებენ, ხელს მოატერინებენ და ეგრე მიჰყავთ. გუშინათ, დაჟე გუშინათ, 20 წლის არ არის ჯერ ჩემი უმცროსი ბიჭი, ჯოყოლოში შეხვედრილა ვიღაცა ორი ვაჰაბისტი. ამ ორს უთქვია, რომ მოდი ხელი მოაწერეო, რომ ფულსაც მოგცემ და გადაგიხდით ფულსაც და წაგიყვანთ იქაო, არაფერი არ დაგჭირდებაო. თუ ხე რომ მოვიდა, მიამბო ამ ჩემმა ბიჭმა. ჩვენ წინააღმდეგები ვიყავი, ვართ და ვიქნებით კიდევაც. საერთოდ ამ ვაჰაბისტებთან წინააღმდეგები ვართ, მინდა რომ ჩვენი შვილები დაგვიბრუნოს აქ. ვის მიყავს ეს ხალხი სირიაში? ვაჰაბისტებს. ვის მიყავს? ვაჰაბისტებს. როგორ არ ვიცით, ვაჰაბისტებს მიყავს. და საერთოდ კანონით არ არსებობს აქ. საერთოდ უკანონობა. თავრობა პოლიციელებს უყვალავს, რომ დაუკავშირდებით ხოლმე ესე და ეს ხალხი წაიყვანეს, მაგით ხარში არიან, მაგით ხარს უჭერენ ეს თავრობათ. ეს არის, არ ვიცი, მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის ერთი ოჯახის ტრაგედია, ეს არ არის თუნდაც სამხეობის ტრაგედია, ეს უკვე მთლიანად ქვეყნის ტრაგედია. როგორ მერხთან ბავშვი მიყავს ომში, ხო? ეს ამ თავით უნდა გითხრათ, რომ
ყოველ შემთხვევაში ამ ბავშვების ფულად დაინტერესება გამორიცხულია, იმიტომ რომ ფული მიდის ლიდერების ხელში, ამ ბავშვებამდე აბსოლუტურად არავითარი ფული არ მიდის. აქ არის იდეოლოგიური ფაქტორი ამ ბავშვებს, ამ ახალგაზრდებს, არასრულწლოვან ბავშვებს ხდება მათი გადაბირება იმ რაღაცა დაუშვათ დაჯგუფებების მხრიდან, რომელიც არსებობს სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ამ ხეობაში ხდება ამ ბავშვების გადაბირება და შემდგომ უკვე სასაკლაოზე მიყავთ ეს სკოლის მოსწავლეები. თუ სახელმწიფო არის დაუშვათ დაინტერესებული უსაფრთხოებით, მსგავსი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს, ხო? რამოდენიმე თვის განმავლობაში უხცესთა საბჭოს წარმომადგენლები, 85-90 წელს გადაცილებული ადამიანები 4-ჯერ 5-ჯერ საკუთარი პენსიით ტაქს ქირაობდნენ, ჩამოდიოდნენ თბილისში, ხვდებოდნენ, რომ ნუ მათ შესაძლებლობის ფარგლებში, თუნდაც ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში ხვეწებოდნენ, რომ მიაწვდინეს ნამდვილად პრემიერამდე ხმა და სხვა მაღალ ჩინოსნებამდეც, მაგრამ ფაქტია, რომ გვეუბნებოდნენ, რომ მუშაობთ, უსაფრთხოება გარანტირებულია, მაგრამ ხედავთ, რომ სხვათაშორის აი პირადად მე მიჩნდება კითხვა. ნებისმიერი ჩეჩენ ეროვნების წარმომადგენელი პირადად მე მაჩერებენ ხოლმე აეროპორტში ზოგჯერ საათობით. ჩვენი თანამშრომელი სულხან ბურძიკაშვილის 25 წუთი დააყოვნეს, ვიდრე კონტრდაქტორი. გეუბნებით, ასეთვისე საჯარო სასწავლო ვიზიტით ჯგუფთან ერთად მიდიოდა ამერიკაში, თაი. საჯარო მოხელე ხო, მე ჩაი ჩემზე ვიტყვი. დელეგაციის სამინისტროს თანამშრომელი, როდესაც დელეგაციასთან ერთად ოფიციალურად წავსულ ვარ დაუშვათ გადამიკვეთია საზღვარი, ჩემს გამო დელეგაცია ზოგჯერ საათობით მდგარა ასე თუ ისე ცნობადი სახე ვარ ხო? ნებისმიერი ჩვენი ასე ვთქვათ ჩეჩენი ეთნიკური ჩეჩენები, ნუ ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქეებზე მაქვს ამ ეტაპზე საუბარი, მე არ ვამბობ თუ რუსეთის მოქალაქეებზე. აბსოლუტურად ყველა ადამიანს აჩერებენ საათობით და ხდება და რაღამათ უშვებენ. დღემდე შეიძლება არ გეთქვა, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები არიან ჩართული, ხო? ეხლა ხელაღებით ამის თქმა ძალიან რთულია, მაგრამ როდესაც არასრულწლოვანს მშობლების თანხმობის გარეშე 16 წლის ბავშვს სკოლიდან შენ უფლებას აძლევ, რომ საზღვარი გადაკვეთონ თავისთავად, ხო? აბსოლუტურად ყველა საგადმოაზროვნე ადამიანს გაუჩნდება ძალიან დიდი ეჭები და ძალიან დიდი შეკითხვები. და თავისთავად დგას დღეს ეს შეკითხვები. უნდა ედგეს კიდეც. ან როგორ შეიძლება არ დადგეს, ხო? დღეს წესრიგში, როდესაც დღეს იმ ერთი ოჯახის ტრაგედია არ არის, აბსოლუტურად ნებისმიერ იმ ოჯახს, ვისაც ახალგაზრდები ეზრდება, მე 4 ძმისშვილი მეზდება და თავისთავად ღრმად ვარ შეშფოთებული, არამხოლოდ ჩემი ძმისშვილებს, აბსოლუტურად ყველა ოჯახები მიმაჩნია მთელი საქართველოს მასშტაბით ვამბობ. ხოლო პანკის ხეობაში ხომ არ არის, იცით რომ აჭარელი ქართველებიც მიდიან ქვემო ქართლიდან, აზერბაიჯანული ერის წარმომადგენლებიც, კაცო, ეს მთელი ქვეყნის ტრაგედია, ხო? Oh, no.